მშვიდობა თქვენ და საყვარელო დედანო და მამანო, დანო და ძმანო, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქრისტე აღდგა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს და უნდა გითხრათ, რომ მამა გაბრიელის ეს რუბრიკა მრავალი თვეა შეჩერებული იყო, რასაც ძალიან ნანობ და სულ რამოდენიმე გვერდი დარჩა. ამ წიგნის ასაკითხავად თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, რომელსაც თქვენ მრავალი თვე გიკითხავდით ამ ადგილიდან და დღეს უნდა გაგახაროთ, რომ გავაგრძელებთ ამის კითხვას და დავამთავრებთ მივიყვანთ ბოლომდე ამ საკითხავს. დღევანდელ დღეს უწევს საინტერესო საკითხავი, როდესაც წიგნის ავტორი მალხაზ ჯინორია იგონებს ჩვენი დროის უდიდესი მამის, მამა გაბრიელის დანატოლარის, მისი მორჩილის, ერთდროს მღვდელმონაზონის და შემდგომ დაყენებულის ბერობად ბერი ნიკოლოზ მაქარაშვილის მოგონებას. დავიწყოთ ავტორისაგან. ქვემოთ მოყვანილი ამბავი რამდენიმე წლის წინ მომიყვა მამა ნიკოლოზმა. როგორც მახსოვს, ისე გადმოვცემ მაპატიო სუფალმა და მამა ნიკოლოზმა, თუ ზუსტად ვერ დავწერე. მამა ნიკოლოზი მაქარაშვილი გვიყვებოდა ბერი გაბრიელის შესახებ. ასეთი მძიმე და ნატანჯი ცხოვრება, როგორც მამა გაბრიელმა გაიარა, არსად გამიგია. 40 წელი საქართველოს ჯვარი მოსესავით ატარა. 25 წელი სასაფლაოზე ეძინა. 15 წელი კი მათხოვრობაში გაატარა. მისი ცხოვრება ტანჯვა-წამებით იყო აღსავსე. მამა გაბრიელი საჭმელსა და სასმელს არ იღებდა გარკვეული თვეები და შეიძლება წლებიც. ადამიანების სიყვარულისთვის მხოლოდ ღვინოს სვამდა. შერკუძე ღვინის დალევეს ერთ-ერთი უდიდესი ტანჯვა და ტკივილი იყო მისთვის. მხოლოდ თიც ამოუწობდა თაფლში და რაც ამოყვებოდა, ის იყო მისი საკვები. ის დღეში რამდენჯერმე ორგანიზმიდან უკან იღებდა ღვინოს და ეს შეიძლება ერთი თვეც გაგრძელებულიყო. მამა გაბრიელი ბავშვობიდან მზრდიდა. პატარა რომ ვიყავი, ჩვენთან მოდიოდა ფოსტალიონი და გაზეთები მოქონდა. სულ მარიგებდა. ერთხელ მამა ჩემთან უსიამოვნება მომივიდა. ცოტა ხანში მოვიდა ეს ფოსტალიონი. სახეში ნელა გამილანწუნა და მითხრა, ეს არის მშობლის პატივის ცემა. ერთხელ პატარა ბავშვი გზად მივდიოდი, დიდ ხეს გვერდით რომ ჩავუარე, შიშმა შემიპყრო. ხედავ როგორც აპოკალიფსში წერია, სახარების ბოლოს ვიხილე დიდი სპილენძის ფეხები და შეშინებული მიწაზე დავეცი. შიშისაგან თავს ზევით ვერ ვწევდი. მისი ხმა მრავალი წყლის ხმას გავდა და ასე მეუბნებოდა, დამპირდი რომ ცოლს არ მოიყვანო. მას შემდეგ მრავალმა წელმა განვლო. უკვე მოზრდილი ვიყავი და ჩემს ამხანაგთან ერთად ავედით კლასელ გოგონასთან. დაბადების დღე ჰქონდა. მანამდე მისი მოტაცება დავგეგმეთ. სუფრა იყო გაშლილი. ამ ოჯახში მოვიდა მამა გაბრიელი, რომლის სახე დავიწყებული მქონდა. ეთყობოდა ამ ოჯახის ახლობელი იყო. ხუმრობა დაიწყო, თან დამცინავად მექცეოდა. ძალიან უხერხულად ვიგრძენი თავი. შემდეგ გვერდით მომიჯდა და ასეთი რამ მითხრა, კი მაგრამ პირობა ხესთან დაგავიწყდა? ეს სიტყვები ისეთი თავზარ დამცემ იყო, რომ არ მახსოვს იქიდან როგორ წამოვედი, მალე პირდაპირ მონასტერში წავედი. მამა გაბრიელს რომ დავუახლოვდი, ასეთი რამ მითხრა, არ გახსოვს ფოსტალიონი რომ ვიყავი? გაზეთები დამქონდა. უცებ აღმიდგა ყველაფერი. ბერად აღვიკვეცე თელეთში 1992 წლის 4 ივნისს. თელეთობას. ამ ეკლესიის გახსნის დღეს ბერად ამკვეცა მეუფე დანიელმა. ხელის მომკიდეები იყვნენ თელეთის წინამძღვარი მამა ამბროსი ჩომახაშვილი და შავნაბადას წინამძღვარი მამა შიო გაბრიჭიძე. მამა გაბრიელი ესწრებოდა ბერად აღკვეცას.
ვერად აკვეცის შემდეგ გზად რომ მოვდიოდით, გულში გავიფიქრე. ნამდვილად ლომი ვარ, ლომი რომ ვერად აგვიკვეცე. ამ დროს მამა გაბრიელმა ხმამაღლა თქვა, ლომი კი არა, ნამდვილად კატა ხარ. კატა, შენ ჯერ პიონერიც არ ხარ უფლის წინაშე. ვერად აკვეცამდე 1 წლით ადრე მამა გაბრიელმა დაიწყო ჩემი დამორჩილება. მთელი 1 წელი მიდიოდა ჩემი დამუშავება. ვერად აკვეცის შემდეგ მამა გაბრიელმა მომთხოვა, რადგან შენ უკვე მორჩილი აღარ ხარ და შენ უკვე ბერი ხარ, ამიტომ თავისუფალი ხარ და წესით მე უნდა დამემორჩილო და არა სხვას. და სხვას არავის. ეს აქტიური ურჩობა მიმდინარეობდა სრული 2 წელიწადი და დამთავრდა სვეტიცხოვლიდან ჩემი გამოძევებით. ჩამომართვეს 7 საეკლესიო საიდუმლოს შესრულების უფლება 1994 წელს. გამომაცხადეს დაყენებულ ბერად, მე შემიძლია ვაკურთხო სახლი, ოღონდ უკვე ნაკურთხი ზეთით. გადავიხადო პარაკლისი, ვეზიარო როგორც მღვდელი. უტრანსპორტობის დროს დილის 6 საათზე გათენებისას ბრევლის წევრები სიხარულით მივდიოდით მცხეთაში დიდმოწამე ეკატერინეს ოლღას მონასტერში, სადაც მამა ნიკოლოზი წირავდა. არ არსებობდა წირვის გაცდენა. ყველანი ერთად ვიყავით, დიდი მადლი და სიყვარული სუფევდა. ასეთი მადლიანი წირვა დღემდე არსად მომისმენია. მამა ნიკოლოზი წირვაში ჩაურთავდა სპეციალურ ლოცვებს ცხებული მეფის დაბრუნებაზე. აქვე უნდა გავიხსენო, მეც ვესწრებოდი ხოლმე ხშირად ამ წირვებს და მამა ნიკოლოზთან საუბრების შემდგომ ჩემისთანაც სოდილსაც კი დაუჯერა ამ საკითხში და სწორედ აი მეფეს რომ იხსენებდა წირვაზე, ეს აზრები მაშინ მე მივაწოდე ღვთისმადლით. აღსარების დროს ჩვენს მაგივრად ისტიროდა. არსად არ მენახა მსგავსი რამ. წირვა რომ თავდებოდა ხატების გამობრძანებით და ზარების რეკვით ტაძარს გარშემო ვუვლიდით. შემდეგ მამა ნიკოლოზი ამბიონიდან ყველა მწვალებლობას ანათემას გადასცემდა. მართლმადიდებლობას ადიდებდა. ყველა მართლმადიდებელს აკურთხებდა. ყოველი წირვა ზეიმი იყო. გაიშლებოდა სიყვარულის აღაპი და წირვის შემდეგ გვატრაპეზებდა. ახალმოსულს ყველას სათითაოდ გაგვაცნობდა. ტრაპეზის შემდეგ კი ყველანი ერთად მივდიოდით მამა გაბრიელთან. ეს იყო ყველაზე ბედნიერი წლები. ერთხელ ერთმა ქალმა არ დამიკონკრეტა ვიზე იყო საუბარი, რადგან მღვდელმა აღსარების საიდუმლო არ უნდა გასცეს, აღსარებაში აბორტის ცოდვა მითხრა. მე კი მიუტევე, მაგრამ ისეთ ცუდად გავხდი, რომ 3 დღე ფეხზე ვერ ვდგებოდი. არც ჭამდი, არც სვამდი. თვითონ მამა გაბრიელი მოვიდა და ასეთი რამ მითხრა. რა არის ნიკოლოზ? რა უცბად მიუტევე? ზოგმა მღვდელმა რომ იცის 1000 ცოდვას რომ ათქმევინებს, მორწმუნეებს. 5 ცოდვა საკმარისია, საათითაოდ ათქმევინეთ ცოდვები. ადამიანი ცოდვას რომ გეტყვის, სული სიღრმემდე სათითაოდ უნდა განიცადო. მასთან ერთად უნდა ჩახვიდე ჯოჯოხეთში, იქ უნდა გამოიტირო. იქიდან უფალს უნდა შეავედრო, მასთან ერთად უნდა ამოხვიდე. შენ რომ ჩემთან ხარ, მაშინ ხარ მაგარი. მაგრამ ჯერ შენის გზა და ტანჯვა გაიარე, რაც მე გავიარე, კარდა კარიარე. მამა გაბრიელ, მრევლს ისე უყვარვარ, რომ არ დამშორდებიან. იმათ მე ჩამოგაცილებ. აქ უნდა გავიხსენო აუცილებლად იმ პერიოდში მამა ნიკოლოზი ჩემი სულიერი მოძღვარი იყო. და აი გაბრიელის ნათქვამზე რომ იმათ მე ჩამოგაშორებო, მართლაც იმ დღეებში ისეთი რამების საუბარი დაიწყო მამა ნიკოლოზმა სპეციალურად, რომ ჩვენ ჩამოვშორდით მას წლების განმავლობაში. შემდეგ კი მივედი ფეხებში ჩავვარდი და პატიება ვთხოვე, რასაკვირველია. ეს მითხრა და წავიდა. მისი წასვლისას ვიგრძენი რომ გამთავისუფლდი. მამა გაბრიელმა ჩემი უძლურება აიღო და ტვირთი მომიხსნა. ამის შემდეგ მივედი პატრიარქთან და ჯვარი დავდე. თქვი, მე არა ვარ მღვდლობის ღირსი. სახარებაში წერია მღვდელი უნდა იყოს წმინდა. თუ ადამიანს ძალა არ აქვს, როგორ შეიძლება მღვდელი გახდეს?
ძველად ყველა ტაძარს ერთმანეთთან ჰქონდა კავშირი. ტაძრებს არჩეული მასალით აშენებდა წმინდა ხალხი. ისინი ლოცვითა და მარხვით წმენდნენ თითოეულ ლოცს და ისე დებდნენ. ზოგ ტაძარში სისხლიანი ფულია დახარჯული. ამ სისხლით გაჟღენთილია ჰაერიც და ქვებიც, რამდენი უნდა ილოცოს წმინდანმა, რომ გააწმიდოს ჯერ მხოლოდ ქვებით, ან ამ დროს ხომ დამფინანსებლებით ცოდვებს უმატებენ. ამიტომ ასეთი ტაძრები გახდება უწმინდური თავშესაყრელი და პატიოსანი მღვდელი, ჯერ არა წმინდანი, ვერ გაუძლებს დატვირთვას და დროში გაფუჭდება. ხოლო ხალხი ხომ საერთოდ დაზომბირდება. ქალაქებში ახალი ტაძრების აგება შეუფერებელ ადგილებში, ტრასებთან, ბაზრობებთან, ხმაურში ცოდვა, როცა ძველია მოსავლელი. პატიოსან მღვდელს უსმენს ღმერთი, მაგრამ მაგი არ არის მთავარი, სინამდვილეში დიაკვანი, მღვდელი და ეპისკოპოსი იცი რას უნდა ფლობდეს. დიაკვანი აზრებს უნდა კითხულობდეს. უნდა ხვდებოდეს მღვდელს წირვის დროს რა უნდა და მღვდელი არ უნდა მოაცდინოს, რადგან წირვაშია ჩართული. მღვდელი აზრების გარდა გულს უნდა ხედავდეს, რადგან სახარებაში წერია მღვდელი უნდა იყოს წმინდა, გულის ხედვა მხოლოდ წმინდანებს შეუძლიათ. მღვდლის ფუნქცია მართლმადიდებლურ სარწმუნოებაზე უქადაგოს მრევლს და დოგმატებს არ გასცდეს. წირვის დროს სიარული არ შეიძლება. ერთ ადგილას უნდა იდგე, მღვდელი უკან ყველას გულს წმინდავს. ეპისკოპოსის ტვინი, როგორც კომპიუტერი, კარგი მათემატიკოსი ვით უნდა აზროვნებდეს. ამდენი ხალხი აბარია. თუ ვინმემ განეკითხა მეორე, ეპისკოპოსი განკითხვას იმ ცოდვაში აგდებს, რაშიც განეკითხა. მისი ტვინი ხელში უჭირავს და ხელს არ უშვებს, რათა არ დაიღუპოს. განაცდევინებს ცოდვის სიმძიმეს, შეაზიზღებს და მერე ამოიყვანს. ბერი ქალაქში, მონასტრის გარეშე დაღუპვა. და არის ორიანი. როცა ბერი მონასტერში არის 4-იანი. როცა ქალაქში და ხალხთან აგზავნიან კურთხევით, ეს არის 5-იანი, რადგან ძალიან მძიმეა. ურწმუნო უფრო გაუგებს მორწმუნეს, ვიდრე მორწმუნე წმინდანს. და წმინდანი დიდ წმინდანს. იმიტომ რომ ურწმუნოსა და მორწმუნეს შორის მხოლოდ გაგებაა განსხვავება, ხოლო მორწმუნესა და წმინდას შორის ძალა. იგივე სიტუაცია დიდ წმინდანსა, ანუ წინასწარმეტყველსა და უბრალო წმინდანს შორის. საერთოდ მასწავლებელი დიდი მოვლენაა. მასწავლებელი დროს ამოკლებს, აჩქარებს სწავლას. მამა გაბრიელი მე ყოველ ორ კვირაში ახალ ცოდვაში მაგდებდა და სანამ არ ვარვყოფდი მთელი ჩემი არსებით, მანამდე სულ მაგდებდა. სანამ არ წავაღებინებდი ცოდვისაგან გამძღარი, მოწამლული, არ მომეშვებოდა, მაგდებდა და მაგდებდა ცოდვაში, მამეორებინებდა და მამეორებინებდა. ბოლოს როცა გავიღვიძებდი, გავჯერდებოდი და ბოლოს სიკვდილის პირას მივდიოდი, ერთხელ კიდევ ჩამაგდებდა და მე ვაღებინებდი მოწამლული და მთელი ჩემი არსი იწყებდა ბრძოლას არსებობისთვის. პროტესტს უცხადებდა ცოდვას. უარყოფდა მას როგორც მისთვის საშინელს, მისთვის სასიკვდილო საფრთხეს. ხოდა ამ დროს მამა გაბრიელი მეტყოდა, ესეც გადავხარშეთ. ანდა შენ უკვე მოხარშე. ეს ძალიან დიდი ტექნიკაა. თუ როგორ უნდა ჩააგდო მორწმუნე, ანუ ნებისმიერი კაცი ცოდვაში და მერე როგორ უნდა გამოიყვანო, რა გზებით, რა ფსიქოლოგიით, რა სულით, რა გულით, რა გაგებით აგდებ და მერე რა გაგებაში გინდა მიაღწიოს აღსაზრდელმა. ცხოვრება ამ ხრივის ჯობია მონასტერს. ცხოვრებაში მრავალფეროვნებაა, ხოლო მონასტერში ერთფეროვნება. ამიტომ სხვადასხვანაირი ბრძოლებია. მამა გაბრიელი თვითონ ქმნიდა ცხოვრებისეულ სიტუაციებს და ყოველი დღეღამის განმავლობაში ახალ ცოდვებში მაგდებდა. რითაც სწავლა აღზრდის სულიერი პროცესი ჩქარდებოდა.
რადგან ზოგიერთ იმ ცოდვაში რაშიც ხელოვნურად ჩამაგდო მე მამა გაბრიელმა მე არ ჩავარდებოდი ერში საერთოდ მოვერიდებოდი ხოლო ზოგიერთებში შეიძლება მრავალი წლის მერე ჩავარდნილიყავი აი ასეთი კარგია დიდი მასწავლებელი იგი 2-3 წელიწადში გატარებს გაცხოვრებს 20-30 წელიწადს და თან ყველა მისი გამოვლენით მისი მრავალფეროვნებით არა გესრუნეთ შენ სიწმიდით მშობელო ჩვენო წმიდაო სამოციქულო ეკლესიაო არა განგცეთ შენ სიქადულო ჩვენო მართლმადიდებლობაო ძვირფასო ტელემაყურებლებო შემდგომი თავი ეძღვნება მამა გიორგი ბასილაძეს და არის მონათხრობი მისი წიგნებიდან ძალა და თავისუფლება და თავნი და ბოლონი იტყვიან გიორგი მამა გაბრიელს ახალგაზრდობიდან ვიცნობდი ის ჩემზე 4 წლითა და 4 დღით იყო უფროსი ძალიან უყვარდა სამშობლო და ქართველი ადამიანი მამაცი და ვაჟკაცური სული ჰქონდა დევნა შევიწროება და შეურაცხყოფა მისი ცხოვრების თანამგზავრი იყო ყოველივეს უდორტვინველად იტანდა და ითმენდა თუმცა შეეძლო არც მოეთმინა ის სულში არავის დაუმარცხებია გაბრიელ ბერი დიდი სალოსური ძალისა და სიწმინდის მქონე პიროვნება იყო ამავე დროს უკიდურესად თავმდაბალი კეთილი და ღმრთის მოშიში ძალიან გრძნობიარე ტკივილით განიცდიდა ადამიანის უბედურებასა და მწუხარებას შეიძლება ითქვას სხვებისთვის ცხოვრობდა თუმცა პირადი ცხოვრება მწუხარებით ახსავსე ჰქონდა იგი ხუმრობის დიდი მაესტრო იყო შეეძლო უკიდურესად სასო წარკვეთილი ადამიანების გახარება გაბრიელი ბოლო ჟამის წმინდანთა გვირგვინია კითხვა როდის გახდა მამა გაბრიელი წმინდანი პასუხი მამა გაბრიელი კი არ გახდა არამედ დაიბადა წმინდანად გასაგებია გაბრიელი წმინდანი იყო მაშინაც როცა მას საქართველოში მღვდლები არ აზიარებდნენ ის მღვდელი იყო ღმერთის თვალში მაშინაც როცა მას მღვდლობა შეჩერებული ჰქონდა გასაგებია როდის უნდა გამოიღვიძოთ გაბრიელის დევნა არ უნდა იყოს ქართველი ერის ჩაკვირვებისა და სულიერი გამოგვიძების საგანი ნუ თუ ვერ ხვდებით რას გეუბნებით რა დღეში ვყოფილვართ და ვართ კიდევ ჯერჯერობით გაბრიელს ამ ჭეშმარიტად უდიდეს მოძღვარს საქართველოში არ აზიარებდნენ მერე და ვინ განა ისევ ქართველი სამღვდელოება რა განა ქართველი მღვდელმთავრებისაგან არ ქონდა აკრძალული მღვდელმსახურება რა დიდი განჟა ამას უნდა თავად ეს ფაქტი მეტყველებს ყველაფერზე რაში იყო საქმე ვერ ცნობდნენ გაბრიელს თუ ვერ იტანდნენ მას თუ იმას იტყვიან რომ ვერ ცნობდნენ აი მე შე რას გეტყვი სასულიერო პირი იქნება ის ეპისკოპოსი თუ მღვდელი რომელიც ვერ ცნობს და სულით ვერ გრძნობს წმინდანს მიუხედავად იმისა როგორადაც არ უნდა იქცეოდეს გარეგნულად წმინდანი არ შეიძლება ჩაითვალოს სულიერ მოძღვრად რადგან სულიერი ხედვა არ გააჩნია ასეთ სასულიერო პირებს ცოდვილი სასუფეველში აყვანა არ შეუძლიათ რადგანაც ისინი აქ მიწაზე ვერ ცნობდნენ ჭეშმარიტების სულის მატარებელს ამიტომ ვერავის სასულიეროთაგან რომელმაც გაბრიელი ვერ იცნო ვერ იმართლებს ამით თავს მორწმუნეთ რომ გაერკვიათ გაბრიელ ბერის წმინდანობა დიდხანს ეძებდნენ წიგნებში იმას შეეძლო თუ არა წმინდანს ღვინის დალევა ან კიდევ დათრობა მაგრამ წიგნებში ვერ პოულობდნენ გააორებული იყვნენ მეც მკითხეს გულით კი გრძნობდნენ რომ გაბრიელი დიდი წმინდანი იყო მაგრამ მეორე უკიდურესობას აწყდებოდნენ გაბრიელი თვრებოდა ბრჭყალებში და რადგანაც წმინდანის ნამდვილი არსი არ ესმოდათ ხოლო მათი თვალით ნანახის წიგნებიდან ახსნას ვერ პოულობდნენ ძალიან დაბნეულები იყვნენ
დღეს მორწმუნე წიგნებით ეძებს წმინდანს, მაგრამ ძნელი საქმეა ეს. წმინდანს გულით და სულით მიაგნებთ. ახლა ვთქვათ მეორე, გაბრიელი ბევრმა იცნო კიდევაც, მაგრამ დევნიდნენ სწორედ იმიტომ, რომ არ იყვნენ მისი სულის. რადგან კომპარტიას დამორჩილებულ სასულიერო პირებზე, რომლებსაც ღმერთზე მეტად ცეკას მდივნების და კგბ-ს შიში ჰქონდათ, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტების სული არ დაივანებდა. გაბრიელი ებრძოდა ბოროტებას მაშინ, როცა ქვეყანა ბოროტების ხანაში იმყოფებოდა და როცა სასულიერო პირები ხმის ამოღებას ვერ ბედავდნენ. როდესაც მაშინდელი სამღვდელობა შიშის გამო ზვიად გამსახურდიას შვილს არ უნათლავდა, იმ დროს მამა გაბრიელმა თავის ეკლესიაში მონათლა. ავტორი. გაბრიელის ცხოვრება და მოღვაწეობა უდიდესი მოვლენაა და მის პიროვნებას სულიერი მოძღვრები უნდა აცნობდნენ და ასწავლიდნენ ერთს და არა ისე ერთი ორჯერ რომ ახსენებენ გაბრიელი წმინდანი იყო. კი არ იყო, არამედ არის. გაბრიელ ბერი ჩავლილი მატარებელი ნუ გონიათ. ღმერთი აწი განაბრწყინებს მას მთელი დიდები და თან ყველას მოსთხოვს პასუხს მის დევნას შევიწროვებაზე. ისე გემოზე გაბრიელის დევნას ვერავინ მიჩქმალავს. ვერც მის ღვაწლსა და სწავლებას მიაჩუმათებენ ისე როგორადაც ეს მათ სურთ. გაბრიელის ძალა ყველას აქვს თავის თავზე გამოცდილი, კეთილსაც და ბოროტსაც. კეთილი ვერ ბედავდა გაბრიელზე რამეს თქმას. ბოროტი კი მძვინვარები და ანთხევდა გესლს. კიდევ ვიმეორებ, გაბრიელის ცხოვრება უნდა იქნეს სათანადოდ შესწავლილი და უნდა განემარტოს ხალხს მისი ღვაწლის ძირითადი არსი. რადგან იშვიათად არის ცალკე აღებული წმინდანი, რომელსაც ეგზომ რთულ და ბოროტ დროს ასეთი მძიმე ჯვარი და მისია ეტვირთოს ერის ცხოვრებაში. შიმშილი, ტკივილი, სიცივე, უსახლკარობა, გლახაკობა, ქუჩა-ქუჩა წანწალი, ლანძღვა გინება, საგიჟეთი, ციხე და დევნა გამოვლილ გაბრიელზე ისე სხვათა შორისოდ უფრო კი საკუთარი სულიერი ღირსების ხაზგასასმელად რომ საუბრობენ, ტანჯვა გამოუვლელი ახალგაზრდა, ლამაზად და კოხტად მოწყობილი და თბილ-ტაძრებში მლოცველი სასულიერო პირები. გული ლამის არის ამოვარდეს. გაბრიელ ბერი ხშირად იტყოდა გულგატეხილი, მე ვერ გამიგო ქართველმა ერმა. ეს ვერ გამიგო, იმას კი არ ნიშნავდა, რომ დიდებასა და პატივს ითხოვდა ვინმესგან, ან ქონებასა და თანამდებობას. გაბრიელის რომ არ ესმოდა დღესაც ნათლად არა ჩანს. ბევრს წერენ გაბრიელზე და წერენ საზოგადოების მიერვე წმინდანებზე შექმნილი ჩარჩოების ფარგლებში. არ აქვს შეტანილი ის მთავარი, რისთვისაც იბრძოდა გაბრიელი. წერენ მის ასწაულებზე და ასეთი სასწაულები სხვა წმინდანებსაც ბევრი ჩაუდენიათ. მე ყველა წიგნი და გამოცემა წავიკითხე გაბრიელზე. და გეტყვით, ბევრი რამ მისი გამონათქვამებიდან შეგნებულად არ არის შეტანილი. ბევრი კიდევ გადაკეთებულია და მორგებული ცენზურასა და ჩარჩოებს. ან ნუ დაწერ. და თუ დაწერ, უნდა გეყოს სულიერი ვაჟკაცობა დაწერო ისე, როგორადაც ეს თავად გაბრიელს გამოუთქვას. მას თქვენი დახმარება და შელამაზება არ სჭირდება. მას არაფერი ეშლებოდა, ის არასდროს მოქცეულა ოფიციოზის ჩარჩოებში. და მის გამონათქვამებს სათქვენოდ ნუ გამოიყენებთ, თორემ პასუხს აგებთ. გაბრიელს არ ეშლებოდა, როცა ამბობდა ღმერთს სამყაროში ყველაზე წმინდა ადგილი სასუფეველი აქვს, ხოლო აქ დედამიწაზე სვეტი ცხოველი. იერუსალიმი მან თქვენზე ადრე იცოდა. თქვენ უეხმარებით გაბრიელს წესის დაცვაში, მან იცოდა რას ამბობდა, ეს თქვენ არ იცით ის რას ამბობდა. და რომ არ იცით და არ მოგეწონათ, შეუსწორეთ გაბრიელს. თუ არ გესმის გაბრიელის და არ იცი ვინ არის, რატომ სწერ მასზე? სასჯელი საქმეა ეს. დღეს დამკვეთები ისე ალაპარაკებენ ბევრს გაბრიელზე, როგორც ეს თავად აწყობთ. მათ სურთ ისეთი გაბრიელი გააცნონ საქართველოს, როგორიც მათ აწყობთ.
მაგრამ იცოდეთ გაბრიელს ვიცნობდით ჩვენ და მე ვიცი ვინ არის ის სხვა მისი ცნობა და სხვა მისი ნახვა სხვა მისი გაგება და სხვა მასთან სიარული სხვა მისი საქმის ერთგულება და სხვა საფლავებზე ყვავილების მიტანა და თუნდაც საფლავის მოვლა გაბრიელს რომ ის ეკადაგა როგორც ეს ცენზურა გამოვლი წიგნებში იწერება რა იქნებოდა გაუგებარი მაგრამ გაბრიელმა ისე იქადაგა როგორც ღმერთმა აკადაგა ამიტომ იძახდა მამა გაბრიელი მე ვერ გამიგო ქართველმა ერმაო და რომ ღმერთმა აკადაგა ვინ უნდა გამედოს მისი სიტყვების გადასინჯვა გაფილტურა საზოგადო ნორმებთან მისადაგება ვინც ტყავს უფრთხილდება და რა სულს გავაფრთხილებ გაბრიელი მალე გამოჩნდება გაიგეთ ეს სიტყვა როგორც გინდოდეთ მე კი ვიცი რასაც ვამბობ გაბრიელის ქადაგებებს მალე განგიმარტავთ ის ვისაც ყველაზე მეტად ესმის მისი ვის თავად გაბრიელის გამოზრდილია გაბრიელს წარმოაჩენს ის ვინსაც მიეცა ამის უფლება ღმერთიდან და რა ისინი ვინც დავალებით ცდილობენ და ეცდებიან ამის გაკეთებას ერთი მოვიდა ჩემთან და გამოკითხვა დამიწყო თქვენ როგორ და საიდან იცნობდით მამა გაბრიელს მე მასთან მარასოდეს მინახი ხართო თავხედი ის გაბრიელთანაც დავალებით დადიოდა და ჩემთანაც ასე მოვიდა საცოდავი გაბრიელი თქვენთან ჯდომი კელიდან გაუსვლელად ისე მოივლიდა სამყაროს რომ თქვენ ამის გაგებაშიც არიყავით ის ელაპარაკებოდა სულიერად წმინდანებს ამერიკაშიც მაშინაც კი როცა თქვენს საუბარს ისმენდა ხორციელად თქვენ წინ ჯდომი გასაგებია გაბრიელის მადლი ოდნავადაც რომ შეშვა სულში მუტიფარს ასეთ კითხვას რავად ამისვავდა არამედ სულით მიცნობდა მეც მარა რა უნდა ეცნო როცა სულ გაყიდული იყო განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო გაბრიელ ბერის ღვაწლი ეს დიდი წმინდანი გმირულად ებრძოდა ბოროტებას ის დიდი სულიერი მასწავლებელი გახლდა და ამიტომაც ვერ იტანდნენ მაგრამ ნახეთ უბრალო ხალხი როგორ ყვარობს და ეფერება მას კითხვა ვასილ ბარნოვის წრფობა იწამებულისა გვერდი 183 ვკითხულობთ ეკლესიას ორი მოთავე უნდა ყავდესო ერთი ბრწყინვალე მოთავე ეკლესიის ამ სოფლიური დიდებით შემკული რადგან ეკლესია მიტვირთა ზრუნვა ამ ქვეყნიური და მოძღვრა სამწყსო ის ხორციელი არსებისა მეორე მოთავე მისი უნდა იყოს წმინდანი ქვეყნიურ ზრუნვათაგან დახსნილი ხორციელ სიამეთაგან თავისუფალი ხილული დიდების თუ განცხრომის უარისმყოფელი ძნელი ადამიანის წმინდანობა ამ ქვეყნად შესაძლებელი კი არის საქართველოს ეკლესიასაც უნდა ჰყავდეს კაცსაგან დადგენილი საჭის მკრობელი პატრიარქი მოთავე თავისი და უნდა ჰყვანდეს წმინდანის ღვთისგან ნაკურთხი სხივი ეკლესიისა მამა გიორგი თუ ყავს საქართველოს წმინდა ეკლესიას ეს მეორე მოთავე წმინდანი ღვთისგან ნაკურთხი სხივი ეკლესიისა პასუხი ეს ორი მოთავე ქართულ წმინდა ეკლესიას სულ ჰყავდა პირველი მოთავე არის როგორც წაიკითხეთ ხილული ბრწყინვალე თავი ეკლესიის ანუ პატრიარქი ხოლო მეორე მოთავე ეკლესიის არის ანუ წმინდანი ღვთისგან ნაკურთხი სხივი ეკლესიისა რომლის უხილავ სულიერ დანიშნულებაში ბოლო საუკუნეებში შედის ასევე მოძღვართ მოძღვრობა ქართული ეკლესიის ხილულ მოთავეს უკვე 30 წელია წარმოადგენს მისი უწმინდესობა ილია მეორე ხოლო მეორე დაფარული მოთავე მოძღვართ მოძღვარი მთელი 40 წლის მანძილზე გახლდათ დიდი გაბრიელ ბერი მამა გაბრიელი ამბობდა მე საქართველოს ჯვარი 40 წელი მოსესავით ვატარე ავტორი მისი სხეულიდან გასვლის შემდგომაც საქართველოს ყავს წმინდა ეკლესიის ეს მეორე მოთავე ანუ ღვთისგან კურთხეული სხივი ეკლესიისა
ანუ მოძღვარი და უწყვეტად ეყოლება ის ქრისტე მაცხოვრის მეორედ მოსვლამდის. გამიხარდა თქვენი შეკითხვა. ხედავ ქართველები ისევ უბრუნდებით ჭეშმარიტ სულიერ ხედვას. მე შემიძლია დაგისახელოთ საქართველოს ეკლესიის დღევანდელი ღვთივკურთხეულის სხივი. მაგრამ ის ქართველმა ერმა თავად უნდა აღმოაჩინოს სულიერი სრულყოფილების გზით. სამწუხაროდ დიდი გაბრიელ ბერი ვერ იცნო ერმა რწმენისა და სულიერი განათლების სიმწირის გამო. კითხვა: მამა გიორგი, თქვენ თუ იცნობთ გაბრიელ ბერის სულიერ შვილს და მოწაფეს მამა ნიკოლოზს და რა აზრით ხართ მასზე? ბევრი ამბობს, რომ მამა გაბრიელს მოწაფე არ ყოლია და მემკვიდრეც არავინ დაუტოვებია. პასუხი: ვიცნობ მას. რა აზრის უნდა ვიყო უდიდესი წმინდა ბერის გაზრდილზე? ის ნამდვილია და ყველა ნამდვილი საქართველოში და არა მარტო საქართველოში ელოდება მის გამოჩენას. მისი დევნა თქვენ ნუ გიკვირთ. დევნა ნამდვილების ხვედრია. ნუ ნერვიულობთ, ნიკოლოზი უკვე ფორმაშია. უყურე ღმერთსა რა უყოს მტერსა. ეს გამოთქმა ძალიან მიყვარს, მაშინ ჩემი ანგელოზი ამ სიტყვებით მომხნევებდა. რაც შეეხება იმას თუ რას ამბობს ბევრი, გეტყვით, ეს მათი სულიერი პრობლემაა. რადგან მცირედი ცოდნით, გონებენ დიდი ბერის შინაგან სამყაროს და გეგმებში ჩახედვას. და თქვენ გონიათ ისინი ამას შეძლებენ? გაბრიელ ცოდვილები კი არა თანამედროვე წმინდანებიც ვერ ჩახედავენ, ვერ ამოხსნიან. როგორც წესი წმინდათა ჯაჭვი არ წყდება. და დიდი ბერი მოვალეცა იპოვოს მისი ღვთით განსაზღვრული მემკვიდრე. გააწმინდოს ის, საიდუმლოდ გაიყვანოს ღმერთამდე და ბოლოს დაუტოვოს მას მისი წინამორბედი წმინდანების მიერ მემკვიდრეობით მიღებული ძალა, ცოდნა და სულიერი საიდუმლოებანი. ბერის მემკვიდრე აუცილებლად ბერი უნდა იყოს. წმინდა მამათა სწავლებით ბერების და მისი მოწაფის სულიერი ურთიერთობა სულიწმიდის ფარველობისა და წინამძღვრობის ქვეშ მიმდინარეობს. და ასკეტიკაში ასეთი ურთიერთობა უკაცრავ თავიდან და ასკეტიკაში ასეთი უკაცრავ თავიდან და ასკეტიკაში ასეთ ურთიერთობას სულიერი საიდუმლო ეწოდება. გესმით? საიდუმლო და ვის ამ საიდუმლოში ჩარევას მოინდომებს, იქნება ეს გამოუცდელობით, უმეცრებით, დაბალი სულიერებით თუ ამპარტავნებით. ან კიდევ ბოროტის შთაგონებით, აუცილებლად განწირულია საჯელისათვის. ვიც არ უნდა იყოს ის იერარქი, მღვდელმსახური, ერისკაცი, მონაზონი თუ რა ვიცი კიდევ ვინ. წმინდა ბერის და მისი მოწაფის სულიერ ურთიერთობაში ვერ ჩაერევა სხვა წმინდანიც კი. არათუ ჩვეულებრივი სასულიერო პირი ან ერისკაცი. წმინდა ბერს შეუძლია მის სულიერ მოწაფეზე ილაპარაკოს სხვებთან 1000 რამ. მაგრამ ერთი იცოდეთ, მას სულ სხვა საუბარი აქვს პირადად თავის მოწაფესთან. და სულიერი მოწაფისთვის სავალდებულო არა ის თუ რას ამბობს მისი მოძღვარი მასზე სხვებთან. არამედ ის თუ რას ეუბნება მას საიდუმლოდ. წმინდა მამების სწავლებით, როცა საეკლესიო ხელისუფლებისადმი მორჩილება ეკლესიის ყველა წევრისათვისაა სავალდებულო, საბერო ხელისუფლება ძალას არავის ატანს. ბერი თავს არავის თავაზობს. მაგრამ როცა ჭეშმარიტ და წმინდა ბერს იპოვის და მას დაემორჩილება მოწაფე, იგი უკვე ყველაფერში უსიტყვოდ უნდა ემორჩილებოდეს წმინდა ბერს. ვინაიდან წმინდა ბერისგან ღმერთის ნება უშუალოდ ცხადდება. და რასაც აკურთხებს, ან შეკრავს წმინდა ბერი, ვინ შეუცვლის და უკაცრავ თავიდან და რასაც აკურთხებს, ან შეკრავს წმინდა ბერი, ვერ შეუცვლის და ვერ გაუხსნის მის მოწაფეს ვერავინ, თუნდაც იერარქი. ნუ აურევთ საერო ეკლესიის წესებს ბერული სისტემის საიდუმლოებებში.
წმინდა ბერი მისი მოწაფის უპირობო ხელმძღვანელია. მისი კურთხევა მოწაფისთვის იგივეა, რაც ღმერთის სიტყვა. აქ მხოლოდ მოწაფე, მასწავლებელი და ღმერთი არის. სხვა ნებისმიერი მათ საიდუმლოს უბრალოდ ვერ ჩაწუდება. ასე რომ ადამიანთა მოსაზრებები, ხედვები და სურვილები არანაირად არ არის იმის განსაზღვრელი, ყავდა თუ არა წმინდა ბერს მოწაფე, ვინ უნდა იყოს ის, ეს უმეცრებასთან ერთად კადნიერება და უტიფრობაც არის. ღმერთს წინასწარ განსაზღვრული აქვს, ვინ ვისი მორჩილი და მემკვიდრე გახდეს. ასე რომ ცოდვილ ადამიანთა მოსაზრებები სულაც არ აწუხებს წმინდა ბერს, მისი საზრუნა ვისა, რომ მისმა მოწაფემ ღირსეულად გაართვას თავი ღვთივ დაკისრებულ სულიერ მისიას. ნიკოლოზი ჩვენი დროის უიშვიათესი, ძალზე ნატანჯი და ჭეშმარიტად ასკეტი ბერია. შეეწეოდეს ღმერთი ნიკოლოზს, ღმერთმა დღეგრძელი და გამარჯვებული ამყოფოს სამშობლოსა და მოყვასის გულისათვის საკუთარი თავის უარმყოფელი და ჯვარცმული ბერი მამა ნიკოლოზი. საოცრად მიზანდასახული, წინსწრაფი, შეუვალი და გაუტეხელი, ჩვენს დღეებში ბერული აღთქმის უმაგალითო ერთგული დაღმასრულებელი, სინანულისა და სიყვარულის უიშვიათესი მასწავლებელი. ბოროტებთან უსასტიკესად მებრძოლის სულიერი გმირი, მოძღვრის სიყვარულისა და ერთგულების დიდებული მაგალითი. მამა გაბრიელის გამოწორთობილი ურჩობის გზით მავალი, ჭეშმარიტი მორჩილების მასწავლებელი, საქართველოს დიდი იმედი, იბერიის გამაბრწყინებელ პატიოსან ბერთა შორის გამორჩეული. ავტორისგან მამა ნიკოლოზ ნამდვილად არ გაუხარდება მასზე საქებარი სიტყვები, რომ შევიტანე ამ წიგნში. ადამიანის შექება არ ვარ გამით, უმეტეს ცოცხალ ადამიანზე წერო, მაგრამ იძულებული გავხდი, რადგან ხიბლში მყოფი გონიათ, მე კი სხვანაირად დამანახა უფალმა მისი სახე. და რომ არ დამეცვა მართალი ბერი, უფალი პასუხს ნამდვილად მომთხოვდა. დასასრულს მთელი სული და გულით ყველასაგან ვითხოვ პატიებას. ავტორი. წმინდა მამები გვასწავლიან დიდი წინასწარმეტყველი წუთი სოფლიდან გასვლის შემდეგაც ასწავლის თავის ერს, ტოვებს რა თავის ფიზიკურ სხეულს, ის არ ტოვებს სულიერად თავის ხალხს, აგრძელებს რა თავის მისიას მის სულიერ მემკვიდრეში. მადლობა უფალს, მადლობა ღირსმამა გაბრიელ აღსარებელ სალოს, მადლობა თქვენ, ჩემო ძვირფასო დანო და ძმანო, მამანო და დედანო, მადლობა თქვენს წმინდა მფარველ ანგელოზებს და რომ ღირსი გავხდათ და გაგვეგრძელებინა ამ დიდებული წიგნის, რომელიც მოგვითხრობს ღირსი მამის გაბრიელ აღსარებელი სალოსის ცხოვრებაზე, ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია და ამ წიგნის სათაურია თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა. მომავალ შეხვედრამდე იმედი მაქვს, დარჩენილ რამოდენიმე გვერდსაც აგიკითხავთ და ამით დავასრულებთ ამ საოცარი წიგნის გაცნობას. კარგად გზანდებოდეთ, უფალი გფარავდეთ. ქრისტე აღდგა.